საშინაო სკოლის გაკვეთილებს წარმოგიდგენთ კომპანია სილქნეტი. გამარჯობა. ჩვენ დღევანდელი გაკვეთილის თემა არის ასწლიანი ომი. მე-14 საუკუნეში ევროპაში ორი უდიდესი სახელმწიფო, ინგლისი და საფრანგეთი დაუპირისპირდა ერთმანეთს და მათ შორის დაიწყო ომი, რომელიც მთელი 100 წლის განმავლობაში გაგრძელდა. ამიტომაც ამ ომს ეწოდა ასწლიანი ომი. ისტორიაში, ისე როგორც ყველა მოვლენას, ასწლიან ომსაც ჰქონდა თავისი გამოწვევი მიზეზი, რამაც განაპირობა ევროპის ამ ორი უდიდესი სახელმწიფოს დაპირისპირება. მე თქვენთვის დაფაზე ჩამოვწერე ასწლიანი ომის სამი ძირითადი მიზეზი და მოდით გავარჩიოთ თითოეული მათგანი. ინგლისის პლანტაგენეტი მეფეები, რომლებიც წარმოშობით ფრანგები იყვნენ, ფრანგული წარმოშობა გააჩნდათ, ფლობდნენ საფრანგეთში საკმაოდ დიდ ტერიტორიებს მემკვიდრეობით. არადა დროთა განმავლობაში საფრანგეთის მეფეებმა თავიანთი ძალაუფლების გაძლიერებისა და ქვეყნის გაერთიანებისათვის ბრძოლის დროს ინგლისის მეფეებს ჩამოართვეს მათი კუთვნილი ტერიტორიები საფრანგეთში. ამდენად, ასწლიანი ომის დაწყებამდე ინგლისის მეფეები მიზნად ისახავდნენ საფრანგეთში კვლავ დაებრუნებინათ თავიანთი კუთვნილი მიწები. მეორე მიზეზი ინგლის-საფრანგეთის დაპირისპირების იყო ფლანდრია. ფლანდრია დღევანდელი ბელგიის ტერიტორიის ნაწილი გახლდათ. იგი საკმაოდ განვითარებული სამრეწველო ქვეყანა იყო, სადაც განსაკუთრებით საფეიქრო მრეწველობა იყო განვითარებული. თქვენ უკვე იცით, რომ ინგლისი განსაკუთრებით ცნობილი იყო თავისი მატყლის წარმოებით. სწორედ ინგლისის მატყლის ძირითადი შემსყიდველი ფლამანდრიელი მრეწველები იყვნენ. ამდენად ინგლისის სერიოზულ ეკონომიკურ გავლენას ახდენდა ფლანდრიაზე. არადა საფრანგეთსაც სურდა ფლანდრიის თავის გავლენის ქვეშ დამორჩილება, რასაც ხადია ინგლისი ეწინააღმდეგებოდა. ამრიგად ინგლისისა და საფრანგეთის ინტერესთა კონფლიქტი ფლანდრიაში გახდა ერთ-ერთი სერიოზული მიზეზი ასწლიანი ომის დაწყების. ასევე ინგლისის ტახტის მემკვიდრეებს ჰქონდათ სერიოზული პრეტენზია საფრანგეთის ტახტზე. თქვენ უკვე იცნობთ კაპეტინგების დინასტიიდან ფილიპე მეოთხე ლამაზს. მის გარდაცვალების შემდეგ ტახტზე ავიდა ფილიპე მეოთხეს სამი ვაჟიდან ერთ-ერთი ვაჟი შარლ მეოთხე. თუმცა მიუხედავად იმისა, რომ ფილიპე მეოთხე ლამაზს ჰყავდა სამი ვაჟი, არც ერთ მათგანს არ დაუტოვებია ტახტის მემკვიდრე. ამდენად, მე-14 საუკუნის პირველ ნახევარში კაპეტინგების დინასტია ძალიან დიდი საფრთხის წინაშე აღმოჩნდა. მათ აღარ ყავდათ უკვე ტახტის მემკვიდრე. ფილიპე მე-4 ლამას ყავდა ასული იზაბელა, რომელიც გათხოვილი იყო ინგლისის მეფეზე, პლანტაგენეტ მეფეზე, ედუარდ მეორეზე. ედუარდ მეორეს და იზაბელას ყავდათ ინგლისის ტახტის მემკვიდრე ედუარდ მესამე. ვინაიდან, როგორც უკვე აღნიშნე, კაპეტინგების ტახტის პირდაპირი მემკვიდრე აღარ არსებობდა საფრანგეთში, ამიტომ ინგლისელებს და კერძოდ ინგლისის ტახტის მემკვიდრეს იზაბელასა და ედუარდ მეორეს ძეს ედუარდ მესამეს გაუჩნდა სერიოზული პრეტენზია თავისი ბაბუის ფილიპე მე-4 ლამაზის ტახტზე. თუმცა ფრანგი იურისტები აღნიშნავდნენ, რომ სალიკური სამართალით, იგივე ფრანგთა სამართალით, ქალი არ ითვლებოდა სამეფო ტახტის მემკვიდრედ და ამდენად იზაბელას შვილს, ედუარდ მესამეს, არანაირი საფუძვლიანი პრეტენზია არ შეიძლება ქონოდა საფრანგეთის სამეფო ტახტზე. 1328 წელს საფრანგეთში სამეფო ტახტზე ასულ იქნა ფილიპე მე-4-ის ძმისწული, შესაბამისად კაპეტინგების ნათესავი ფილიპე მე-6 ვალუა. სწორედ აი ამ დროიდან ჩაეყარა საფუძველი საფრანგეთის ტახტზე ვალუების მართველობას, ვალუების დინასტიას. ცხადია, ამ მოვლენით უკმაყოფილო დარჩა ინგლისი, მას უკვე საკმაოდ დაგროვებული ჰქონდა პრეტენზიები საფრანგეთის წინააღმდეგ და აი 1327 წელს ინგლისმა დაიწყო მზადება საფრანგეთის წინააღმდეგ ომისათვის. ინგლისელებმა წარმატებით დაამარცხეს ფრანგული საზღვაო ფლოტი, გადალახეს ლამანშის სრუტე, გადმოვიდნენ ფლანდრიაში, დაიპყრეს მთელი ფლანდრია და შეიჭრნენ საფრანგეთის საზღვრებში. პირველი ბრძოლა, სახმელეთო ბრძოლა ინგლისელებსა და ფრანგებს შორის 1346 წელს
კრესისთან გაიმართა, სადაც ფრანგები დამარცხდნენ. შემდეგ 10 წლის შემდეგ, უბრალოდ 1356 წელს მოხდა ძალზედ მასშტაბური ბრძოლა, პუატიეს ბრძოლა, თქვენ შეგიძლიათ რუკაზე იხილოთ ეს ადგილი. Და პუატიესთან ბრძოლაში ინგლისელებმა კვლავ ძლიეს ფრანგებს, პრაქტიკულად საფრანგეთის არმიის უდიდესი ნაწილი იქნა განადგურებული ამ ბრძოლაში. უფრო მეტიც, საფრანგეთის მეფე ჟან კეთილიც დაატყვევეს ინგლისელებმა და მასთან ერთად სხვა ფრანგი წარჩინებულებიც. საინტერესოა ის, რომ ფრანგული არმიის მარცხი განპირობებული იყო ქვეითი და ცხენოსანი ჯარის საკმაოდ არაკოორდინირებული, იგივე არაშეთანხმებული ერთობლივი მოქმედებით. Კერძოდ, საფრანგეთის ჯარის ძირითად ნაწილს წარმოადგენდნენ ცხენოსანი რაინდები, რომლებიც არ იყვნენ მიჩვეული დისციპლინას, ისინი თავიანთ ნებაზე, თავიანთი ხასიათის მიხედვით, საკუთარი თავის წარმოსაჩენად იბრძოდნენ და არ ემორჩილებოდნენ საერთო სამხედრო სტრატეგიას. რაც შეეხება ქვეით ჯარს, ფრანგული ქვეითი ჯარი ძირითადად დაქირავებული უცხოელი მეომრებისაგან შედგებოდნენ და ამდენად უცხოელ მეომრებს ძალიან ნაკლები მოტივი ჰქონდათ საფრანგეთის ეროვნული მიზნებისათვის ებრძოლათ. ინგლისის ჯარი კი საფრანგეთის სახგან განსხვავებით კარგად ორგანიზებული, მობილიზებული იყო, ქვეითი და ფეხოსანი ჯარი საკმაოდ კოორდინირებულად მოქმედებდა. ინგლისის ქვეითი ჯარი ადგილობრივი ინგლისელი თავისუფალი გლეხებისაგან იყო დაკომპლექტებული, ისინი განსაკუთრებით კარგი მშვილდებით იყვნენ შეიარაღებული, რომელთა ისრებიც 200 ნაბიჯის სიგრძეზე ატანდა მოწინააღმდეგეს აბჯარში. ასე რომ, კრესისის და პუატიეს ბრძოლაში გამოჩნდა ინგლისური არმიის აშკარა უპირატესობა. ინგლისურმა არმიამ პუატიესთან ბრძოლაში მასზე გაცილებით მრავალრიცხოვანი ფრანგული არმია დაამარცხა. ინგლისელების გამარჯვებას მოყვა საფრანგეთის ტერიტორიების ოკუპაცია, ანუ ინგლისური შეიარაღებული ძალების მიერ საფრანგეთის ტერიტორიის დაკავება. ინგლისელები ძარცვავდნენ, არბევდნენ ადგილობრივ მცხოვრებლებს. გარდა ამისა, ფრანგი ფეოდალებიც არანაკლებ აკლებდნენ თავიანთ საკმაოდ მძიმე უღელს ფრანგ გლეხ მოსახლეობას და ამდენად ომისა თუ ძარცვა რბევისაგან შეჭირვებული საფრანგეთის გლეხები 1358 წელს მთელი ქვეყნის მასშტაბით აჯანყდნენ. ამ აჯანყებას ეწოდა ჟაკერიის აჯანყება. ვინაიდან საფრანგეთში გლეხების დამცინავი სახელი იყო ჩერჩეტი ჟაკი და ვინაიდან ამ აჯანყების მეთაურები, ორგანიზატორები და შემსრულებლების თავად ჩერჩეტი ჟაკები იგივე გლეხები იყვნენ, ამიტომ აჯანყებას ეწოდა ჟაკერიის ჟაკების აჯანყება. საფრანგეთის მეფემ დიდძალი ჯარი გამოყო ამ აჯანყების ჩასახშობად. საყურადღებოა ის, რომ თავად ინგლისიც კი დაეხმარა საფრანგეთის მეფეს ჟაკერიის აჯანყების ჩასახშობად, ვინაიდან აჯანყებულები ერთდროულად იბრძოდნენ როგორც ფრანგი მემამულეებისა და მეფის წინააღმდეგ, ასევე ინგლისელი დამპყრობლების წინააღმდეგაც. ჟაკერიის აჯანყების შემდეგ მე-15 საუკუნიდან, კერძოდ 1415 წლიდან, კვლავ განახლდა ინგლისსა და საფრანგეთს შორის ბრძოლა. ეს შეიძლება ითქვას ასწლიანი ომის მესამე ეტაპი იყო. მათ შორის ბრძოლა მოხდა აზენკურთან, სადაც კვლავ დამარცხდნენ ფრანგები. ინგლისელებმა საფრანგეთის დედაქალაქი პარიზიც აიღეს და განაგრძეს წინსვლა სამხრეთის მიმართულებით. საფრანგეთი უდიდესი საფრთხის წინაშე იდგა. მისი ტერიტორია მთლიანად ინგლისელთა ოკუპაციის რეალურ საფრთხეს შეიცავდა. სწორედ ასეთ ძნელბედობის ჟამს საფრანგეთს მხსნელად მოევლინა ჟანა დარკი. 1413 წელს დაიბადა ჟანა დარკი კეთილმორწმუნე უბრალო გლეხის ოჯახში. მისი სოფელიც ოკუპირებული ჰქონდათ ინგლისელებს, ამდენად ჟანა თავიდანვე ხედავდა თავის თანამემამულეების შევიწროებას და ინგლისელების მიერ მათ რბევას. თავიდანვე ჰქონდა სამშობლოსადმი განსაკუთრებულად გამძაფრებული სიყვარული და ინგლისელების დამარცხების ჟინი. 13 წლის იყო ჟანა, როდესაც ყველას მოუთხრობდა, თუ როგორ ეცხადებოდა მას მთავარანგელოზი და პირდებოდა უფლისწყალობას ინგლისელების წინააღმდეგ ბრძოლაში. 16-17 წლის ჟანა ბიჭურის სამოსში გადაცმული
ტოვებს სოფელს და დიდი გაჭირვებით აღწევს სამხრეთ საფრანგეთში გახიზნულ საფრანგეთის დოფინთან, კერძოდ შარლ მეორესთან. დოფინი წარმოადგენდა საფრანგეთის ტახტის მემკვიდრეს, სანამ მას მეფედ აკურთხებდნენ. შარლ მეექვსე თავიდან უნდობლად შეხვდა ჟანა დარკს, მაგრამ მას შემდეგ, რაც დაინახა მასში საოცარი ენთუზიაზმი და გამარჯვების ბრმარწმენა, იგი მიხვდა, თუ რამხელა მუხტი, საბრძოლო მუხტი შეძლო შეეტანა ახალგაზრდა ქალწულს ფრანგ ჯარის კაცებში. ამიტომ შარლ მეშვიდემ ჟანა დარკს ჩააბარა ყველაზე ცუდად შეიარაღებული და არაორგანიზებული ფრანგული არმია. მიუხედავად ამისა, უმოკლეს დროში ჟანამ ისეთი პატივისცემა და სიყვარული დაიმსახურა თავის მეომრების მხრიდან, რომ საოცარ წარმატებებს მიაღწია ფრანგულ არმიასთან ერთად. მან არაერთი სოფელი, ქალაქი გაათავისუფლა. 1429 წელს კი ბრწყინვალე გამარჯვებას მიაღწიეს ჟანე დარკის მეთაურობით ფრანგმა მეომრებმა და ინგლისელთაგან დაპყრობილი ორლეანი გაათავისუფლეს. ამიტომაც ჟანა დარკს, ვინაიდან ამ ბრძოლის გმირი იყო სოლერეთ, ჟანა ეწოდა ორლეანელი ქალწული. ორლეანს მოჰყვა რეიმსის საფრანგეთის სამეფო ქალაქის გათავისუფლება. ჟანას ინიციატივით შარლ მეორე სამხრეთიდან ჩამოიყვანეს რეიმში და იგი მეფედ აკურთხეს. ჟანას ესეთი წარმატებები ძალზედ არ მოსწონდა და გარკვეულ შურსაც იწვევდა საფრანგეთის ფეოდალების, დიდებულების და სარდლების მხრიდან. ამიტომაც მათ გადაწყვიტეს თავიდან მოეშორებინათ წარმატებული, საოცარი ქარიზმატული, არაჩვეულებრივი ნიჭისა და უნარის მქონე ახალგაზრდა ქალი და ერთ-ერთ ბრძოლაში სწორედ ფრანგმა სარდლებმა მიატოვეს ჟანა. იგი ტყვედ ჩაუვარდათ ინგლისელებს, ხოლო ინგლისელებმა კი ჟანა მიჰყიდეს კათოლიკურ ეკლესიას. სამწუხაროდ ფრანგი დიდებულებისაგან მოსყიდულმა კათოლიკური ეკლესიის სასამართლომ, ინკვიზიციამ, ჟანა დაადანაშაულა ჯადოქრობაში, სატანასთან, სატანის მსახურებაში და მას მიუსაჯა სიკვდილი. ჟანა მარტო დარჩა ციხეში. პრაქტიკულად მის გასათავისუფლებლად არაფერი გაუკეთებია შარლ მეორე საფრანგეთის მეფეს, რომელიც სწორედ ჟანას დამსახურებით ეკურთხა რეიმში მეფედ 1431 წელს რუანში. ჟანა დარკი კოცონზე დაწვეს. 1456 წლისათვის კათოლიკურმა ეკლესიამ აღიარა, რომ ჟანა დარკი უდანაშაულოდ იქნა კოცონზე დამწვარი. მოუხსნა აბსოლუტურად ყველა ბრალდება, ხოლო 1920 წელს ჟანა დარკი საფრანგეთის კათოლიკურმა ეკლესიამ წმინდანად შერაცხა. ფრანგი ხალხის ეროვნულ დღესასწაულად იქცა ჟანა დარკის ხსოვნის დღე 8 მაისი. სწორედ 8 მაისს გაათავისუფლა ჟანა დარკმა ქალაქი ორლეანი. დარკის მიერ დაწყებულ ეროვნულ გამანთავისუფლებელმა მოძრაობამ საოცარი მუხტი მისცა მართლაც ფრანგების ბრძოლას ინგლისელების წინააღმდეგ. თანდათან დაიწყეს ფრანგებმა ინგლისელი ოკუპანტების მიერ ქვეყნის გათავისუფლება და საბოლოოდ 1453 წელს დასრულდა ინგლისსა და საფრანგეთს შორის საომარი მოქმედებები და სწორედ ეს თარიღი ითვლება ასწლიანი ომის დასასრულად. მოდით თვალი გადავავლოთ ჩვენს მიერ ახსნილ მასალას და გავიხსენოთ, რომ ასწლიანი ომი ინგლისსა და საფრანგეთს შორის დაიწყო 1327 წელს, ძალზე მნიშვნელოვანი ბრძოლები მოხდა 1324 წელს კრესისთან, 1346 წელს პუატიესთან, 1415 წელს აზენკურთან და აი ამ სამივე ბრძოლაში, კრესისთან, პუატიესთან და აზენკურთან, ბრწყინვალე გამარჯვება მოიპოვეს ინგლისელებმა. მათ დაიკავეს საფრანგეთის დედაქალაქი პარიზიც და ქვეყნის ტერიტორიას ოკუპაციით დაემუქრნენ. 1348 წელს ფრანგი გლეხები, ინგლისელი და დამპყრობლებისა და ამავე დროს ფრანგი მემამულეების წინააღმდეგ აჯანყდნენ და ამ აჯანყებას ეწოდა ჟაკერის აჯანყება. სამწუხაროდ გლეხები დამარცხდნენ ამ აჯანყებაში. 1429 წელს ჟანა დარკის მეთაურობით ფრანგული არმია ათავისუფლებს ორლეანს, რეიმს და არაერთ ფრანგულ ქალაქს თუ სოფელს. ჟანა დარკი იმ დროს მოევლინა ფრანგ ხალხს გამათავისუფლებლად, როცა მას ყველაზე მეტად უჭირდა და სწორედ
სამწუხაროდ ფრანგი დიდებულებისა და სარდლების ღალატის წყალობით ჟანა დარკი ტყვედ იქნა ჩავარდნილი ინგლისელთა ხელში, რომელთაც შემდგომ უკვე კათოლიკურ ეკლესიას, ინკვიზიციას, ეკლესიის სასამართლოს გადასცეს. კათოლიკურმა ეკლესია ჟანა დარკი დაადანაშაულა მწვალებლობაში, სატანასთან კავშირში და 1431 წელს კოცონზე დაწვა. 1453 წელს კი ფრანგებმა შეძლეს ინგლისელთაგან ქვეყნის გათავისუფლება. ერთი რამ მინდა კიდევ დავამატო, რომ სწორედ კრესისის ბრძოლაში 1346 წელს ევროპის ისტორიაში პირველად გამოყენებული იქნა არტილერია, პირველი ქვემეხი იყო ხის და ხშირად თავად ყუმბარები ამ ქვემეხში ფეთქდებოდა და თავად მექვემეხეები ზარალდებოდნენ. გარდა ამისა, ზუსტი გამოთვლით, ასწლიანი ომი რეალურად 116 წელი გაგრძელდა და აი ამ პერიოდში საომარ მოქმედებებზე მოდის 55 წელი, ხოლო დაზავებასა და შესვენებაზე კი 61 წელი. საფრანგეთსა და ინგლის შორის საბრძოლო მოქმედებების დასრულების შემდეგ საფრანგეთი, სადაც უკვე მშვიდობა დამყარდა, ნელ-ნელა უკვე ეკონომიკურად განვითარდა, პოლიტიკურად გაძლიერდა და ძალიან მალე ევროპის უძლიერეს სახელმწიფოდ ჩამოყალიბდა. ჩვენი გაკვეთილი ამით დასრულდა. მადლობთ ყურადღებისთვის. ნახვამდის.